რუსთავის ეროვნული ფორუმის წარმომადგენლებმა ჟიული შარტავა 69 წლის იუბილისადმი ღონისძიებებში მიიღეს მონაწილეობა. რუსთავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საქართველოს ეროვნული გმირის გასახსენებლად რუსთაველები შეიკრიბნენ. ეროვნული ფორუმის წევრებმა ჟიული შარტავას ცხოვრება და მოღვაწეობა გაიხსენეს. შეკრებილმა საზო ფორუმი რუსთავის ორგანიზაცია დღეს აკეთებს ბადონი ჟიული შარტავას 69 წლისთავისადმი მიძღვნილ საიუბილეო საღამოს. მოწვეული არიან სტუმრები, ჟურნალისტები, მეცნიერები. ის ადამიანები, რომლებიც მასთან მუშაობდნენ წლების განმავლობაში.